გამარჯობა, თქვენ უყურებთ Microsoft Excel 2016-ის ვიდეო გაკვეთილს თუ როგორ შევცვალოთ მონაცემები უჯრაში. Საუბარია ავტომატურ ცვლილებაზე, ეს არის Control H-ი, ბრძანება, რომელსაც ქვია Replace-ი და ასევე იგივე ფანჯარა შეგვიძლია გამოვიტანოთ Home Menus Find and Select Menu-ში, ბრძანებით Replace-ი. გამოცულ ფანჯარაში შეგვიძლია დაწეროთ მაგალითად სიტყვა VP, რომელიც დაისერჩება, ანუ მოიძებნება Find ღილაკით. Და გადახოთ ყოველ შემდეგ ზებნაზე. ზებნის დროს თქვენ შეგიძლიათ პარალელურად მისცეთ replace-ი და ყოველი შემდეგი ასე ვთქვათ გამოიცვლება, შემდეგ კიდე შეგიძლიათ მისცეთ replace-ი, ოღონდ ვითი ჩავანაცვლოთ, მოდი ჩავწეროთ, რომ ეს არის განსაკუთრებული კლიენტი, ანუ. Და მივცეთ ზანება replace, აი როგორც ხედავთ, იცვლება 10 თავ, ან ზოგადად შეგიძლიათ მისცეთ replace all. გამოიცვალა 35 ჯერ, სადაც კი შეხვდა VIP კლიენტი. ასევე გეტყვით, რომ გამოცვლა, ანუ replace ზანება შეგიძლიათ გამოიყენოთ არამხოლოდ დავუშვათ კონკრეტულ რაღაცა ცხრილზე, არამედ მხოლოდ ერთ სვეტზე. Მაგალითად, თუ ციფრ 8-ანს ჩავანაცვლებთ პირობითად 7-იანით და მივცევთ ზანებას replace all, ყველგან მთელ შიტზე 8-იანი ჩანაცვლდება 7-იანით. ხოლო თუ მხოლოდ და მხოლოდ კონკრეტულ სვეტს მოვნიშნავთ და მივცემთ ზანებას, რომ აქ არსებული მაგალითად 7-იანი ჩანაცვლე 8-იანით, ამ შემთხვევაში უკვე ნახავთ, რომ მხოლოდ ეს ნაწილი შეიცვალა და სხვა ცხრილი რიცხვები არ გამომცვლილა. Mă duc la curat, mai bine.